სალმუნი 36. დავითისა. ნუგან რისხდები ბოროტ მოქმედთა გამო. ნუგშურს მათი, ვინც უკანონობას სჩადის. რადგან ბალახივით მალე გახმებიან და წვანილივით დაჭკნებიან. მიენდე უფალს და ქმენ კეთილი. დაემკვიდრე ქვეყანაზე და წყემსე სიმართლე. ისე ამოვნე უფლის მიერ და ის აგისრულებს გულის წადილს. მიაქცია ღმერთზე შენი გზასავალი, მიენდე მას და ის აღასრულებს, და გამოიტანს ნათელივით სიმართლეს შენსაც და შენს სამართალს შუა დღესავით. დაემორჩილე უფალს და დაელოდე მას, ნუ შეგშურდება თავის გზაზე წარმატებულის, კაცისა, რომელიც ბოროტს იზრახავს. მოეშვი მრისხანებას და მიატოვე გულის წყრომა, ნუ გამძვინვარდები, ვინც ლო არ გაბოროტდე. რადგან ბოროტ მოქმედნი ამოწყდებიან და უფალზე მინდობილნი დაიმკვიდრებენ ქვეყანას. კიდევ ცოტა და აღარ იქნება ბოროტი, დაუკვირდები მის ადგილს და აღარ იქნება იგი. ხოლო თავმდაბალნი დაიმკვიდრებენ ქვეყნიერებას და დაამდებიან დიდი მშვიდობით. ცუდი განსრახვა აქვს ბოროტს მართლის მიმართ და კბილებს აღრჭენს მის წინააღმდეგ. უფალი დასცინებს მას, ვინაიდან ხედავს, რომ მოდის მისი დღე. მახვილი იშიშვლეს ბოროტებმა და მოზიდეს თავიანთი მშვილდი. რათა ძირს დასცენ ღარიბი და ღატაკი, მოსპონს წორი გზებით მოარულნი. მათი მახვილი მათსავე გულს განეწონება და მათი მშვილდი შეიმუსრება. მართლის მცირედი სჯობია ცოდვილთა დიდ სიმდიდრეს, რადგან მკლავები ცოდვილთა დაიმსხვრევიან, ხოლო მართალთა დასაყრდენი უფალია. იცის უფალმა დღენი უცოდველთა, მათი მემკვიდრეობა უკუნისამდე იქნება. არ შერცხვებიან სიავის ჟამს და შიმშილის დღეებში დაპურდებიან, რადგან ბოროტნი დაიღუპებიან და მტერნი უფლისა, ვით ნასუქი ცხვარნი გაქრებიან, კვამლში გაუჩინარდებიან. ბოროტი ისე სხებს და არ გადაიხდის, მართალი კი შეიბრალებს და მისცემს, რადგან უფლის მიერ ნაკურთხნი დაიმკვიდრებენ ქვეყანას, მის მიერ დაწყევლილნი კი ამოწყდებიან. უფლის მიერ წარიმართება ნაბიჯნი კაცისა და მის გზას შეიყვარებს. კიდეც რომ წაბორძიკდეს, არ დაეცემა, რადგან ღმერთია დასაყრდენი მისი ხელისა. ყმაწული ვიყავი, კიდეც მოვხუცდი. და არ მინახავს მართალი კაცი მიტოვებული და მისი მოდგმა პურზე ხელგაწვდილი. ყოველდღე მოწყალებას გაიღებს და გაასესხებს და მისი შთამომავალი კურთხეულია. ერიდე ბოროტს და ხქმენ სიკეთე და იარსებებს სამარადჟამოდ, რადგან უფალი სამართლის მოყვარულია და არ მიატოვებს თავის წმიდებს. სამარადისოდ დაცულნი იქნებიან, ბოროტთა ნაშიერი კი ამოწყდება. მართალნი დაიმკვიდრებენ ქვეყანას და იარსებებენ მასზე უკუნისამდე. წმიდის ბაგენი სიბრძნეს წარმოთქვამენ და მისი ენა სიმართლეს ილაპარაკებს. რჯული მისი ღმერთისა მის გულშია, არ დაუსხლდება ნაბიჯები. ბოროტი უთვალთვალებს წმიდას და მის მოკვლას აპირებს. უფალი არ მიატოვებს მის ხელში და არ გაამტყუნებს მისი განკითხვის ჟამს. მიენდე უფალს და დაიცავი მისი გზა, და ის აგამაღლებს, რომ დაიმკვიდრო ქვეყანა და დაინახავ უკეთურთა განადგურებას. მინახავს ბოროტი მძვინვარე, ხესავით ფესვგადმული, მაგრამ გადაიარა და აჰა, აღარ არის. დავეძებ მას და ვერ ვპოულობ. დაიცავი უმანკოება და ნახე სისწორე, რადგან მომავალი ეკუთნის მშვიდობიან კაცს, ხოლო ცოდვილნი ერთიანად მოისპობიან. ბოროტთა მომავალი გადაშენდება, ხოლო წმიდათა შველა უფლისაგან არის. ის არის მათი მფარველი გაჭირვების ჟამს. ეხმარება მათ უფალი და იხსნის, და იხსნის ბოროტთაგან და უშველის, რადგან მასზე არიან მინდობილნი.